Pizina Ivanishvili's party is Cheulebs, Kanon Shemokmedebitis Sakmianoba comportis zona și Mozart. Es imitom romajari sumahlesi sapcho, ert party ulia. Naklebi critica da identuri poziție. Savara udot aseti kneba, hvela shekreba regionist armomadgen lobit organoși. Sapcho spirvelis hdomak amatisada ganshoebuli azris kareshe. Protocolis ruli dațvit țari marta. Kada inațiles tanam de bobebi. Tumca poziție suleba armouția David Gabaidzes. Iki sapcho skirev odhitlis განმავლობაში უხელმძღვანელებს გაბაიძის მსგავსად ერთპარტიული საბჭო უხერხულობას თითქმის არავის უქმნის. Მოკლედ, ყველა კმაყოფილია ოპოზიციისა და საზოგადოების ერთი ნაწილის გარდა. Ისინი არსებულ ვითარებას შენობის გარეთ აპროტესტებდნენ. Საღამომშვიდობისა, მე სულხან მესხიძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას. Ვიდრე სტუდიის სტუმართან ერთად გავაგრძელებ საუბარს, ვნახოთ ერთპარტიული უმაღლესი საბჭოს პირველი სხდომის შესახებ მომზადებული რეპორტაჟი, რომელსაც თამარ კიკნაძე წარმოგვიდგენს. Abuladze Gia, Anamidze Cotme, Antadze Levan, Aroshidze Tite, Magrationi Elkucha, Pacikadze David, Kabaidze David, Kvianidze Marine, Varshamidze Nadim, Vasadze Media, Verdadze Ilia, Hedoradze David, Kirtadze Giorgi, Manvelidze Giorgi, Kalobrishvili Vladimir, Sirabidze Vasha, Surmanidze Mamuri, Putkadadze Fridon, Chavleishvili Irakli, Khalvashi Pati, Cheishvili Irakli. Ასეთია მეხუთე მოწვევის აჭარის უმაღლესი საბჭოს სახელობითი სია, რომლის უფლებამოსილებაც ოფიციალურად დღეს ცნეს. Ცოტა სხვაგვარი იქნებოდა შემადგენლობა მმართველ გუნდში, თუკი თორნიკე რიჟვაძე, თინათინ ზოიძე და ჯაბა ფუტკარაძე მანამდე დაკავებულ თანამდებობებს ბოლომდე დათმობდნენ და თავიანთ მანდატებს არ დატოვებდნენ. მათ ნაცვლად ცხედან ახლა დარბაზში ილია ვერძაძე, მარინე გვიანიძე და დავით ფაციკაძე. Ეს ოპოზიციისთვის განკუთვნილი შვიდი სავარძელია. Აქ სხდომის ბოლომდე ხელუხლებელი დარჩა ფაილები დღის წესრიგით და საგანგებოდ დამზადებული ბრენდირებული პირბადეები. Ხო და იქნებიან თუ არა წარმოდგენილნი ფიზიკურად თავიანთ ადგილებზე, საკანონმდებლო ორგანოში რეალური სურათი მაინც ასეთია. Საბჭო დღეს ერთპარტიულია. Ქართულ ოცნებაში ასე მაინც არ ფიქრობენ. Ვინაიდან მანდატები არ გაუწვევიათ, ოპოზიციონერი კოლეგების უფლებამოსილებაც ცნეს. Ასეც რომ არ იყოს, ამბობენ რომ განსაკუთრებულ რეალობაში არ არიან, რადგან წინამოწვევაშიც მუშაობა მარტოებმა დაასრულეს. Დაახლოებით სტომების 2/3 ისინი სხვადასხვა მიზეზით, მათ შორის პოლიტიკური ბოიკოტის მიზეზით არიღებდნენ მუშაობას უმაღლესი საბჭოს მონაწილეობას უმაღლესი საბჭოს საქმიანობაში. Აქედან გამომდინარე რაღაც ახლა განსაკუთრებულ უცხო გარემოში ვარ, თქო, ვერ გეტყვით. Სამართლებრივად ჩვენ ჯერ მარტო არ ვართ. Კარგია რომ არ შეეწყვიტენ უფლებამოსილება, მე ვფიქრობ რომ საბოლოო ჯამში გამოიმარჯვებს რაციონალური აზრი. Რამდენად კომფორტული ან პირიქით რთული იქნება მუშაობა გუნდში, სადაც ერთი იდეოლოგია და თითქმის ყოველთვის ერთიანი პოზიციაა, შეფასებას თავს არიდებენ. Მხოლოდ სურვილს გამოთქვამენ და იმედოვნებენ, რომ მესამე რიგში დღეს ცარიელად დარჩენილი სკამები შეივსება. Დემოკრატიული პროცესებისთვის უპრიანია, რომ საკანონმდებლო ორგანოებში არსებობდეს ოპოზიციური მანდატების ფუნქციონირება და იყოს ოპონირება. Ეს არის დემოკრატიის აქსიომა. Თუმცა ჩვენ ჯერჯერობით ვერ ხედავთ რაციონალურ და სამართლიან გადაწყვეტილებას, გვესმის ოპოზიციის დღის წესრიგი, მაგრამ მოცემულობა, შეფასებები, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ დონეზე, არის პირდაპირ ცალსახა მოწოდება საპარლამენტო საქმიანობის გაგრძელებისა და ჩვენც, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები, უპირველეს ყოვლისა ველოდებით შესაბამის ჯანსაღ გადაწყვეტილებას. საერთოდ არ ფიქრობ, რომ ჯერ არის ერთპარტიული უმაღლესი საბჭო, იმიტომ რომ მათ მანდატები არ დაუტოვებიათ. Როცა იქნება, მე ვისაუბრებ ამ საკითხზე. Რაც შეეხება, უწოდებ და უკეთესი იქნება თუ ოპოზიცია გვეყოლება ოპონირების რეჟიმში უმაღლეს საბჭოში თვითონ. Სხდომა პროტოკოლის სრული დაცვით დაიწყო, იგი უმაღლესი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გახსნა. პარმენ ჯალაღონიამ 2020 წლის უმაღლესი საბჭოს არჩევნების საბოლოო ოფიციალური შედეგები კიდევ ერთხელ გამოაცხადა. ციფრები გარეთ მიმდინარე პროტესტის ფონზე წაიკითხა. 5%-იანი ბარიერი გადამატვა ორმა საარჩევნოს ვიდეოში. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გაერთიანებული ოპოზიცია ძალაუფლებაშია. Ხმების 33.96% და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ხმების 45.86%.
Rogorcic esi moitxovs sxdomas uxutsesi tsevri David Tedoradze gauzva. Aircheis sabchos tamjdomare da moadgile. Printsipshi archevani ari qo radgan orive pozitsiaze tito kandidati dasakhlda. Paruli Kenchisxlit kolegebma ertkhmat gamouchxades ndoba David Gabaidzes da Tite Aroshidzes. Განსხვავებული აზრი, რა თქმა უნდა, და მისი დაფიქსირება გუნდში შესაძლებელია, ანუ ჩვენ როდესაც გარკვეული საკითხები გამოგვაქვს, იქ ყოველთვის ძირითად მართველ გუნდში ხდება ძირითადი საკითხების განხილვა. ზუსტად ვიცი, რა გვაქვს გასაკეთებელი, რა პრობლემები, რა პრობლემის წინაშე გავარ, როგორც რეგიონი, როგორც საბჭოს. Am განცხადებაში საბჭოს თავმჯდომარე საკანონმდებლო ბაზის დახვეწას ინფრასტრუქტურის გამართვას, ადამიანური რესურსის და მთავრობის საქმიანობის კონტროლისთვის მექანიზმების გაძლიერებას გულისხმობდა. მისივე თქმით, აპირებს იმის კეთება გააგრძელოს, რაზეც აქამდე მუშაობდა, თუმცა განსაკუთრებით ჟურნალისტების გასაგონად ერთი გამორჩეული მიმართვა ჰქონდა. Rogorski დღევანდელი მისია შეასრულა თავმჯდომარის ტრიბუნიდან ჩამოვიდა და დროებითი ადგილი უცვლელ, თუმცა ახალი მოწვევის საბჭოს თავმჯდომარეს დაუთმო. სადიპოვის კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღებად განსხვავებულ აზრს უკვე მომდევნო სხდომებზე დავით თედორაძეს თანაგუნდელების რესურსის ეიმედება. ჩვენ ერთმანეთს შორის გამოუძებნით კრიტიკულ აზრს და ეს არ იქნება ის უმაღლესი საბჭო, რა კი ყველანი ოცნების dan vart rom vetanxmebodet gvekneba chveni azri dghevandeli dghis tsesrigis mikhedvit sheikmna fraktsia kartuli otsneba mas Georgi Manuelidze ukhomtsvaneleps moadgile ki Irakli Cheishvili ikneba dakomplektda 6 komiteti tamjdomareebit urt 14 katsiani ertpartiuli umaglesi sabcho isetive istoriulia rogorts kveqnis parlamenti Madloba Tamar Kiknadzes am reportajistvis, saghamshvidobis patongia, madloba gadatsemashi monatsileobistvis, vnakhet reportajshi ertad erteti deputati ambobda rom saertot ar fikrobt rom ertpartuli aris umaglesis sabchos mekhute moatsvevis sxdoma. Rogor sheaphasebt tken am replikas tkeni kolegis. Mogesalmebit, mivesalmebit tkens telemaqurobleps, didi madloba moatsvevishatvis. Nu ra unda tkva eseni kho iluziebshi tskhoroben zogadat ამბობენ რომ აი ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის, ხალხი კარგად ცხოვრობს, მაგრამ როგორც ჩანს, ისინი დღეს ვერ ხედავენ უმაღლეს საბჭოში რომ მარტო დარჩნენ, ასევე ვერ ხედავენ რომ მოსახლეობას უკიდურესად უჭირს და ისინი უნდა იყვნენ რეგიონის გამოწვევებისადმი ადეკვატურები, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი რეალობა გვაქვს. მინდა გითხრათ რომ 2012 წელს გახსოვთ, ბიძინა ივანიშვილი მოვიდა უხვი დაპირებებით, შემდგომ მოატყუა მოსახლეობა, ქვეყანა წავიდა უკან, გაჩერდა ეკონომიკა, ეხა იზრდება სიღარიბე და არანაირი გეგმა, წინადადება რაიმე არ გააჩნია ხელისუფლებას, როგორ უნდა დავძლიოთ ეს კრიზისი და ბიძინა ივანიშვილი იყო გასულ პრემიერი, შემდგომ გახდა არაფორმალური მმართველი და მთელი ინსტიტუციები დაექვემდებარა მას, ჩამოშალა ინსტიტუციები და დღეს მის გუნდს აერთიანებს მხოლოდ ერთადერთი რამე, ეს არის სკამები, თანამდებობები და ფული. სხვა არანაირი გამაერთიანებელი იდეოლოგია რაიმე მათ არ გააჩნიათ და დღეს კარგად გამოჩნდა, აი დავასრულებ, დღეს კარგად გამოჩნდა, რომ მათი მთავარი ამოცანა არის მისი გუნდის როგორმე ამ სკამებს ჩაებღა უჭონ და დღეს ეს ზუსტად ეს იყო სკამების გადანაწილება და არც ერთი სიტყვა მოსახლეობის კეთილდღეობაზე, როგორ დავძლევთ კრიზისს არ თქმულა, აი როგორ სწრაფად გადაენაწილებინათ სკამები, ამით იყვნენ გაკავებული და ასეც გააგრძელებს მეორე ბლოკში ვნახავთ რა ტიპის ინიციატივები ექნება დაჭერის უმაღლეს საბჭოს მეხუთე მოწვევის. ერთი ინიციატივა უკვე აქვს რომ 2021 წელს ხელფასის ფონდს ზრდიან და ეს ინიციატივა უკვე შემოიტანეს. ეს თემა რომ ამოვწუროთ დეპუტატები თქვენი კოლეგები მიიჩნევენ, რომ ერთპარტიული არ არის უმაღლესი საბჭო და ამის მაგალითად და არგუმენტად მოჰყავთ ის გარემოება, რომ ამ დრომდე ოპოზიციას არ წარუდგენია განაცხადი მანდატების გაწევასთან დაკავშირებით. რატომ შეფერხდა ეს პროცესი, თუ არაპირებთ უმაღლეს საბჭოში შესვლას? იცით რომ იმდინარ დაიწყო მოლაპარაკებები იმისათვის, რომ მომხდარიყო შეთანხმება ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე. ჩვენ გახსოვთ ორჯერ შევიტანეთ უსკოში განცხადება
ერთი მათ შორის ბოლოს ეს იყო მეორე ტურისტი, რომ ჩვენ უარი თქვით მეორე ტურში მონაწილეობაზე და ასევე კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ, რომ ჩვენ უარს ვიტყოდით მოპოვებულ მანდატებზე, ვინც ვიყავით პროპორციული საარჩევნო სიის წარდგენილი. Შემდგომ იმისათვის საბოლოოდ იურიდიულად როდის გაფორმდება უკვე ამას ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ხელისუფლებისათვის მიგვეცა კიდევ ერთ ეს შანსი, რომ აი ეს მოლაპარაკებები დასრულებულიყო შეთანხმებით კიდევ ერთხელ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. დღეს შეიკრიბა უმაღლესი საბჭო, ჩვენ მივმართეთ უსკოს, რომ განულდეს სია და როგორც კი სია განულდება, ამის შემდგომ ჩვენ ოფიციალურად მივმართავთ უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით და ამით დასრულდება ეს პროცედურები. Aia cum îmi dau câte hotuit citrom, umagle să apuc șase sute de căuși de bit, când condatum capi opoziția, imis camorom, tavar opoziția ori partia smiecnia, rom arcev ne bit a capdar gurt să cartul și a sever regionși. Atum să trece să stăm azi sit itqua, rom uscoși araris să artgeni lierti să civarizki, ris să putul zet simșiele bda. Opoziția da, gani hilaudat cu un să civarizte modxunebs. Kipa suhept acaris acarashi. Romi ცოდეთ დაახლოებით 50% საარჩევნო უბნებისა არის ცდომილებები ოქმებში, ან არის მეტი ამომრჩეველი დაფიქსირებული ხმათა რაოდენობით, ანუ ბიულეტენები არის უფრო მეტი ვიდრე ამომრჩეველი გამოცხადა, ან არის შემთხვევები, როდესაც ნაკლები, ანუ ამომრჩევლები რომ მოვიდნენ, სადღაც გაქრა ეს ბიულეტენები და არ ჯამდება. აი ეს არის ამ ბიულეტენების ნახევარზე მეტი. ჩვენ გავასაჩივრეთ ასეთი ბიულეტენები, იყო შემთხვევები, როდესაც დავაფიქსირეთ კამერებით ფოტო მასალა გამოქვეყნდა, გახსოვთ არჩევნების დღეს, როდესაც ერთი და იგივე ადამიანი შედიოდა და რამდენიმე საარჩევნო უბანზე ხმასაძლევდა და ძალიან ბევრი დარგები, მათ შორის აი მინდა გავიხსენო, ხულოს მუნიციპალიტეტში ერთ-ერთ ოქმში მაგალითად თვითონ საარჩევნო კომისიის წევრები, მათ შორის ქართული ოცნები და წარდგენილები საარჩევნებში რატო არ აიცახა საარჩევნების ნაწილი? რატომ არ დაწერეთ? გიპასუხებ, გიპასუხებ ამას. ოქმში დაფიქსირებულია თვითონ კომისიის წევრები შენიშვნაში წერე, რომ არ ჯამდება და ისინი არ ეთანხმებოდნენ ოქს, ეს ოქმი გავასაჩივრეთ და სამწუხაროდ საოლქო საარჩევნო კომისიამ თქვა, ნამდვილად ჩათვალა ასეთი ოქმი. წარმოგიდგენთ, ანუ თვითონ საარჩევნო საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები არ ეთანხმებიან შედეგებს და ოლქმა ჩათვალა ნამდვილად. აი ესეთი აბსურდები ხდებოდა, რა თქმა უნდა გავასაჩივრეთ. რა თქმა უნდა გავასაჩივრეთ შემაჯამებელი ოქმი, რომელიც გამოსცა უსკომ პირველ ინსტანციაში, მეორე ინსტანციაში, მაგრამ სამწუხაროდ შედეგი არ დგება. ისევე როგორც 2016 წელს მე როცა ვიღავე მაჟორიტარი მაშინაც, მაგალითად ერთი და იგივე საარჩევნო უბანზე შევიდა ადამიანი და მისცა ხმა, როდესაც ეს გავასაჩივრეთ, არც ოლქმა, არც ასამათო პროკურატურაშიც კი შევიტანეთ, აი ესო შედეგებს ვერ შეცვლიდაო და ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ სისხლის სამართლის დანაშაულიც იყო, არანაირი მსვლელობა ამას არ მოჰყოლია და სწორედ აი ამ ასეთმა გაყალბებელმა წელს იყო ძალიან დიდი მასშტაბები გაყალბებისა, რამაც შედეგები შეცვალა ისე, რომ ეხლა არის ქართული ოცნება რეალურად ოპოზიციაში უნდა იყოს გადასული, მაგრამ ხედავთ, რომ ისინი წარმოადგენენ ხელისუფლებას, აკომპლექტებენ მთავრობას და მე გითხრათ, რომ მოსახლეობის დიდმა ნაწილმა თუკიდაც ამ გაყალბებული ოქმებით რომ შეაჯამოთ, ნახევარზე ნაკლებმა მისცა ხმა ქართულ ოცნებას, მაგრამ ისინი არიან ჯამში ოპოზიციას გაცილებით მეტი პროცენტული რაოდენობა ხმების. ჩვენი ამოცანა რა იყო? ჩვენი სურვილი იყო, აი არაერთხელ არჩევნების დროს მანამდეც დამფიქსირებია, რომ ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი იყო ჩვენ მიგვეღო მრავალპარტიული უმაღლესი საბჭო და მრავალპარტიული პარლამენტი, სადაც გადაწყვეტილებების მიღება მოხდებოდა კონსენსუსის, დებატების, მსჯელობის საფუძველზე და არა ერთპარტიული გადაწყვეტილებები, რამაც აი გასულ 8 წლის განმავლობაში დაგვანახა, რომ ძალიან ბევრი შეცდომები მოიტანა, რომელიც აი ხახა თითოეულ მოქალაქეზე, იგივე ეკონომიკის უკუსვლაში, ლარის გაუფასურებაში, აი ხედავთ, რომ ყოველდღიურად თუგინდაც გასული 4 წლის განმავლობაში არანაირი აი უმაღლეს საბჭოს დეპუტატები შემოვლენ ქართული ოცნები და შეეკითხეთ, რომელი გადაწყვეტილება მივიღეთ, თუნდაც ერთი აი 4 წლის განმავლობაში, ნუ თუ ოპოზიციურ პარტიებს ერთი კარგი იდეა არ ქონია, რომ ხარი დაეჭირა ხელისუფლებას. აი ბატონო გია, ზუსტად ამას ამბობდა დღეს თვარწუთები აჭარის უმაღლეს საბჭოს ხელმეორედ არჩეული თავმჯდომარე, რომ ბოლო პერიოდში სადაც უმაღლეს საბჭო ფორმალურად იყო ერთპარტიული, ვინაიდან ბოიკოტის რეჟიმში იყავით, არესწრებოდით სხდომებზე და გადაწყვეტილებებს ძირითადად ღებულობდნენ ერთპიროვნულად. Ჩვენ უმაღლეს საბჭოში იმიტომ არ შევდივართ, რომ ჩვენს მოქალაქეებს წართვეს არჩევანის უფლება, მათ შორის ჩვენს გაგვიყალბეს არჩევნები და სწორედ ამიტომ არ შევდივართ უმაღლეს საბჭოში. რაც შეეხება ჩვენს აქტიურობას უმაღლეს საბჭოში,
ai amuiret თქვენ ნებისმიერი კანონ პროექტი რომელიც ქართული ოცნების მიერ არის ინიცირებული და როგორ აისახა ის მოსახლეობას. Შემდგომ ამოიღეთ ჩვენ რა კანონ პროექტები გვაქვს წარდგენილი და მათ შორის ბოლოს გავიხსენებ მაგალითად აქციზისგან გათავისუფლებულიყვნენ ფერმერები შუახევში ქედაში რომელიც დაუწესა ქართული ოცნებამ და მეორე საკანონმდებლო ინიციატივა ქონდა ბოლოს ეს ეხებოდა იმას რომ ბიუჯეტის განხილვა კი არ მომხდარიყო 2 და 3 ჩინოვნიკის კაბინეტში ბიუჯეტის განხილვა კანონით სავალდებულო გამხდარიყო ყველა მუნიციპალიტეტში და მოსახლეობა რა შენიშნებსაც გამოთქვამდა ეს უნდა დაერთოს ბიუჯეტს და ისეთ იქნა წარდგენილი უმაღლეს საბჭოში ეს მოგცემდა საშუალებას რომ უმაღლეს საბჭოში შეღწეულიყო მოქალაქის ხმა დღეს აღარ ისმის უმაღლეს საბჭოში მოქალაქეების ხმა იქ აღარ ისმის მოქალაქეების პრობლემებზე მსჯელობა და საუბარია სწორედ ამიტომ ჩვენ წარვადგინოთ რომ ამ კანონის საფუძველზე სავალდებულო გამხდარიყო ყველა მუნიციპალიტეტში ბიუჯეტის განხილვა და რა შენიშნებით ექნებოდა და წინადადებები მოსახლეობას ის დაერთვებოდა ბიუჯეტს და როდესაც შემოვიდოდა უმაღლეს საბჭოში ვერც ერთი ანუ რომ შეიცვლებოდა ხელისუფლება და უნდა შეცვლილიყო მაგალითად ჩვენ ვიქნებოდით ხელისუფლებაში ჩვენ ვერ ვიტყოდით იცი რა რომელიმე ოპოზიციური პარტია არასოდეს ამბობს ამ ჩელოს, იმიტომ რომ თვითონ მოსახლეობის პოზიცია იქნებოდა წარმოგვიდგენილი უმაღლეს საბჭოში და ეს გაზრდა მოსახლეობის ჩართულობას რეგიონის მართვაში. სამწუხაროდ არც ეს გამოვიდა და ძალიან ბევრი საინტერესო კანონპროექტი ჰქონდა ჩვენ წარდგენილი, რაზეც ხელისუფლება უარი თქვა. გარიდან რის გაკეთება? თუმცა ამაზე პასუხისგებლობა აიღო ხელისუფლებამ. Ra შედეგების დღეს დგას ქვეყანაში კარგად ხედავთ, მაგრამ ჩვენ იმიტომ არ შევდივართ უმაღლეს საბჭოში, რომ ხელისუფლებამ გაგვიყალბა არჩევნები და ბიძინა ივანიშვილმა და ბოლო პერიოდში არ შემოსულან ქუჩის პროტესტით და ქუჩაში ყოფნით შესაძლოა ვერ მიაღწიოთ სასურველ შედეგს, ამიტომ მოგიწოდებნენ რომ შესულიყავით საკანონმდებლო ორგანოში. Თქვენ რატომ არ თანხდებოდით ამ წინადადებას? Ai გარიდან რა შეიძლება შეცვალოს ოპოზიციამ რეგიონის ცხოვრებაში? Ჩვენ ყველა რესურს გამოვიყენებთ კონსტიტუციურ უფლებას რომ გავაპროტესტოთ გაყალბებული არჩევნები უბრალოდ მეტი გამოსავალი არ დაუტოვა ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ხელისუფლებამ მოსახლეობას რომ ჩვენ ესეთი მკაცრი მკაფიო პროტესტი გამოვთქვათ და დავდგეთ მოსახლეობასთან ერთად იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ უნდა შევასრულოთ ფორმალური რაღაცა დემოკრატიის ფუნქცია და ვთქვათ რომ იცი რა. თუმცა ტრიბუნა გექნებოდა თქვენ იმისთვის რომ გაახმოვანოთ ეს მაგრამ ჩვენ ვერ ვიქნებოდით გამправებელი გაყალბებული არჩევნებისა, მაშინ აი მოვიდოდა მომდევნო არჩევნები ისევ გააყალბებდნენ ამ არჩევნებს და ისევ გვეტყოდნენ რომ იცი რა იყავით წარმოდგენილი და იქიდან გააპროტესტეთ. არ გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ეს გამოცდილება დავაგროვოთ 2016 წელს გასულ არჩევნებზე, როდესაც აყალბებდნენ, ეხლა თანდათან დაპროფესიონალდნენ, ასე ვთქვათ, გააყალბებაში და ეხლა მასშტაბები გაზარდეს, ამიტომ ჩვენ რეალურად წაგვართვეს არჩევანის კონსტიტუციური უფლება და ეხა ეს უკიდურესი ფორმა პროტესტისა მოგვცემს საშუალებას იმისა, რომ გამოცხადდეს ხელახალი არჩევნები, გათავისუფლდნენ პოლიტპატიმრები და ამის მოლოდინი ბატონო. ეს არის მოსახლეობის მოთხოვნა. საქართველოს პარლამენტმაც დაიწყო საქმე, მათ შორის რეგიონის წარმომადგენლებმა. ძალიან მარტივია, რომ ეს ხელისუფლებამ უნდა გადადგას ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ მათი გაყალბებული არჩევნებითაც მოსახლეობის 50%-მა არ დაუჭირა უარი უთხრა ბიძინა ივანიშვილს და მის ხელისუფლებას და ეს 50%-ზე მეტი ამომრჩეველი ელოდება ხელახალ არჩევნებს. ბრძოლის რა ბერკეტი დარჩა გარიდან? ბრძოლის პროტესტისა. ყველა კონსტიტუციური ფორმა და უფლება პროტესტისა. Ну, რა საპირებთ სამომავლოდ რა ფორმით გადაწყვეტს? რა თქმა უნდა, გვექნება აქციები. Გვექნება აქციები, იქნება რა თქმა უნდა კონსულტაციები ჩვენს პარტნიორებთან, მეგობრებთან, რომ გაიზარდოს ეწოლა ხელისუფლებაზე. აუცილებელია რომ კიდე აი ვერ დავასრულე წეღან რეფორმის ჩატარება, რომ შეიცვალო საარჩევნო სისტემა, შეიცვალო საარჩევნო კანონმდებლობა, მათ შორის აი ბოლოს როდესაც შედიოდა ცვლილებები გარიდან როგორ შეძლებთ ამას კანონშემოქმედებითი საქმიანობა რომ გააკონტროლოთ და თქვენი წინადადებებიც ჰქონდეთ და შენიშნებით? ეს არის შესაძლებელი და ამას ჩვენ გავაკეთებთ. როგორ ბატონ გია საინტერესო არის მაყურებელს? გიპასუხებთ, აი მაგალითად საარჩევნო კოდექსში თუ ხელისუფლებას აქვს ნება შეიტანოს ცვლილებები, მას აბსოლუტურად თავისუფლად ყოფნის ხმები ამისათვის რომ ცვლილებები შევიდეს საარჩევნო კანონმდებლობაში, ჩვენ წარდგენილი ჰქონდა ეს ასე ვთქვა ცვლილებების პაკეტი პროექტი როგორც პარლამენტში, ასევე აჭარის უმაღლეს საბჭოში და თუ მათ აქვს სურვილი რომ შეიცვალოს სისტემა და გახდეს უფრო დემოკრატიული და თითოეული მოქალაქის ამომრჩევლის ხმა იყოს დაცული,
Machoris, cartulios, nebis, hardam cerisa, șoenkier, wambotrum, arcetic maraugia, cartulos nebis. Șeițul e baheli supleba, ikneba, auzilebata, cartulos neba, gadawa, opoziția și da, misia momcevlis, marunda, da, igargos, tumsa, kidevertel wambop, esaris, partia, romelic, șekerebilia, scamebis, tanam de obisa, da, pulis gamo, da, arbitriam de nad gazlebero, desat gamo, eclebate, scamebi, da, caulen. Raprognozis, ca că trebuie șeglic, letram de hans, ca grțel teba, es procesi, ert partiul imartuoloba, regi. Ipa suhept, midașe vaxeno, heli supleba, strom, heli supleba, scharu, alih, scharhi. Constituție, მოსახლეობის ხალხის მოთხოვნა არის ხელახალი არჩევნების გამოცხადება და ისინი უნდა დათანხმდნენ აუცილებლად ამას. სხვანაირად მიიღებენ მოსახლეობის პასუხს. Აი, ერთ-ერთმა დეპუტატმა ახსენა კომენტირებისას, რომ დემოკრატიულ პროცესებს დააზარალებს ოპოზიციის ამგვარი დამოკიდებულება, გადაწყვეტილება. Თქვენი კოლეგა ამას ამბობდა დღეს. Ამისთვის ზუსტად გამართა მოლაპარაკებები, რომ მიღწეულიყო შეთანხმება. Da, სამწუხაროდ დავინახეთ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიოდნენ, გაცხადებებს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ჩაშლილიყო ეს ფორმატი, მოლაპარაკებები, რომ ისინი გააუქმებდნენ პარტიებს, შეუწყვეტდნენ დაფინანსებას და ცდილობდნენ, რომ ეს მოლაპარაკებები ჩაშლილიყო და შემდგომ გადაებრალებინათ ოპოზიციისთვის, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოუვიდათ, ჩვენ ბოლომდე მივეცით შანსი იმისათვის, რომ მოლაპარაკებები დასრულებულიყო შედეგით. Zogărat, ეს precedenti უკვე არსებობს საქართველოში, მათ შორის რეგიონში, რეგიონის განვითარებაზე, როგორ აისახება ერთპარტიული მართველობა. Ჩვენ ისედაც არაფორმალური და ერთპარტიული მართველობა ჰქონდა ქვეყანაში, აი რო შემოვლენ ჩემი კოლეგები. Თუმცა ახლა უკვე განსხვავებული აზრი აღარ იქნება საკანონმდებლო ორგანოში. Განსხვავებულ აზრს ისინი მიიღებენ აუცილებლად, ჩვენ გვექნება ყველა საკითხზე ჩვენი მოსაზრებები, პარტიებთან ერთად ჩვენ მართავთ კონსულტაციებს და ჩვენს პოზიციებს ვაფიქსირებთ ყველა საკითხთან დაკავშირებით, ასე რომ განსხვავებული აზრი მათ აუცილებლად ექნებათ. Უბრალოდ ისინი როგორიც არიან შინაარსობრივად, შინაგანად ისეთივე უმაღლეს საბჭო მიიღეს და ისეთივე პარლამენტი ერთპარტიული, იმიტომ რომ ისინი არიან ასე ვთქვათ მენტალურად საბჭოთა მართველობის სტილის მოხელეები და მიიღეს საბჭოთა მართველობა. Აი, დავით კაპაიძემ დღეს ახსენა, რომ მოსაზრებებს მოისმენენ არასამთავრობო სექტორისგან, მათ შორის პეტიციების გზით. Სავარაუდოდ ეს იმიტომ თქვა, რომ ოპოზიციის გარეშე რახან არიან დარჩენილები, ამ ფორმით შეეცდებიან მოქალაქეების მოსაზრებები მიიღონ. Ეს შეცვლის ჩვენ ნამდვილად არ შეუქმნით იმ კომფორტს, რომ ოპოზიციის გარეშე იყვნენ ისინი დარჩენილი და განსხვავებული აზრის გარეშე, ისინი განსხვავებულ არს მოისმენენ აუცილებლად პოლიტიკური პარტიებისაგან, რომლებიც წარმოდგენილი არიან როგორც აჭარაში, ასევე ქვეყნის მასშტაბით და ეს მოსაზრებები იქნება როგორც რეგიონულ დონეზე გაჟღერებული, ასევე ცენტრალურში. აი ეს ინიციატივა როგორ შეგიძლია თქვენ შეაფასოთ არასამთავრობო სექტორის მოსაზრებების მოსმენა და პეტიციის გზით წინადადებების მიღება? გიპასუხებთ, მოქალაქეებსაც აქვთ საკანონმდებლო ინიციატივის უფლება, მე ვერ ხედავ ამ პრობლემას. უბრალოდ მათ არ აქვს სურვილი, რომ ნებისმიერი განსხვავებული მოსაზრება დააკმაყოფინონ და თუნდაც რომელიმე კანონპროექტი ასე ვთქვათ დაამტკიცონ, თუ მათი ინიცირებული არ არის, რაც არ უნდა საუკეთესო და კარგი იყოს. აი რატომ არ უნდა დაამტკიცო კანონი, ან არ მიიღო თუნდაც საკუთარი ინიციატივით არ მიიღონ, რომ ბიუჯეტის, აჭარის ბიუჯეტის განხილვა, რომელიც მთავარი დოკუმენტია და ამაზე მნიშვნელოვან დოკუმენტს აჭარის უმაღლესი საბჭო არ ამტკიცებს და აღებულობს, რომ მოსახლეობასთან ერთად მოხდეს მისი განხილვა. რა უნდა იყოს ამის დამაბრკოლებელი? უბრალოდ თუ აგვიხსნიან, გვიპასუხონ კიდეთონ. Გასაგებია და თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა უკვე თქვენ იქნებით გარეთ, ერთპარტიული მართველობა იქნება და პროცესები უკვე როგორ იქნება მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში? ქუჩის აქციები ისე ვარწყდება აჭარაში, აჭარის მთავრობის ადმინისტრაციასთან, პარალელურად ხომ არ არის მოსალოდნელი უმაღლეს საბჭოსანაც გადმოინაცვლოს პროტესტის ფორმა? Ar protesti არ იქნება ერთ ლოკაციაზე, პროტესტი შესაძლებელია იყოს სხვაგან, ყველა მუნიციპალიტეტში, დედაქალაქში. Პროტესტი შესაძლებელია იყოს ყველგან, შესაძლებელია იყოს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, კონკრეტულ ინიციატივებთან დაკავშირებით, ასე რომ იქნება სხვადასხვა ფორმის, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურად შევახსენებთ ხელისუფლებას, რომ ისინი არიან შესული უმაღლეს საბჭოში, თავიანთ კაბინეტებში გაყალბებული და მოპარული არჩევნების საფუძველზე. Რა უნდა გააკეთოს აჭარის უმაღლეს საბჭოს მეხუთე მოწვევის დეპუტაციამ, პირველი რაც რეგიონის წინაშე არსებობს ამ ეტაპზე გამოწვევა, მთავარი რა არის, რა კუთხით უნდა იმუშაოს, თქვენ რა სახის რეკომენდაცია გექნებათ? გახსოვთ ალბათ მარტში, როდესაც დაიწყო პანდემია,
ai maciori spirul meu gând cu ei terit ca vârjgare, mi toru manam de consultație mi conda da mai uit xover ba anticrizisul de bugeti da anticrizisul de gegma, şe mușa boli cu da amaze partom şelu ba dați boli cu maciori şe să ze boli cu da xurul por, ma ci cu am zadvi cavitro, im inițiativă trăzici ne buda şe jere boli por mista maciori tu ikne buda cu ei, cu ei amaz da vor cum de tun da săhelu suple bose mi toru, es cu Canada, es regiuni arce ti partii se arariste es titiul mocala care secunu se amito am regiuni ze zrun acum elasi pasuchis geblu baico. Samsuharul dreme de arts, anticrizisul lui Gegma Gacini, region arts, anticrizisul lui Biugeti Gacini, mașii Gasot, cu ei eterit, mitresul, este anticrizisul lui Biugeti Ichnevoda, magram, ai geunebit orieta sorda Ercels, Izrdian, Helpasov, Natsula Dimisaro, Șemcire Bulihoda, cu ei arvat ginetes, anticrizisul lui Gegma, mașini, magram, ți-ai lobit pasuhitski, armoxulia, tu îndați ertip unctir, atom al șeizle boda, dacă m-a copilit, o textumet unctir. Am avut un bolom de romelici, avut ignorire, boli opoziție. Situalizinebda, birocratiei, harcebii, șemcirebas, camotavisuplebului, tanhebis, mimartuas, economicis, amușaubisken, sigaribis, dazlevisken, da, regionis, camotavis, asetucat, dazlevisken, nu, samsuharod, vermoherhda, amat aranairi, survili, araktrum, izrulon, regionis, mosahleubaze, emitorom. Martuelobis forma aris, arasori, ce am ara formaluri martueli, da, heli suplebis nebismeriș, toți armomadgeneli, picropsom, misini, angarișval de buliarian, vizina Ioanișului, sinașem, tavarian, masasia, maunon, magram artulian, angarișval de bulat, mosahleobis sinașe, taus. Tore, aserom, ihos, vergabe, dauden, ubralot, mosahleobis sinaș, taus, garicuero, icira, tkengaici, toraslar, radicor, eta, ce ai, helpasis, biuget, suditoria ta, sozdaic, ce ai, ce ai, ce ai, Bolus mi-a dat că e tronogia, ai cartieni bol opoziției, ar mama de altă dată, ar fi reclit, ar fi contact, ar fi jurnaliste, ar fi telefonul, ar fi arpasuhops, ar fi informația, ar fi cartieni bol opoziției, ar fi apirept, ar fi reclit, ar fi mahle sapcioși, șeslus. Ai dres, mă pirata, dar mi-a haos. Rodis contact, polos comunicația, dar are smisul. Am deni me drisu, can, me rați max informație, mă stațările, au să ai rodesat, ce în meu retur, să uarit cu mașina. Tațările Ganța de Baru, Argebul, Osmonațile, Obasta, Arapire, da, Șesulas. Cum Republica Partia, mai în smolul din regim și are Dres, am tot horat, cum am dat velul de bit, imitor Rugorski, Ganul de Basia, Uscoși, Cuen, Șemgo, Apire, Mimartvas, Aceari sunt mai ales sapcioze, titeului deputate, visați Vinț Vihavit, partiul Sis Adgenili, da, vime de un neutrom, Baton Iracles, Mireps, Sorda, Samatlian Gadaț, Hotlebas, Romel Sac, Moitros, titeului Samum Ceveli, Romel Mas, Daucira, opoziția Spari. Ateli Batongia, Matloba, Mgadaț, Mașimonan, Cele Obisuit, Armate, Bebski, Surept, Kemșu, Dobebit, Mahurebelski, Ševah, Snep, Cuen, Eterși, Ramdeni, Mecuci, Reclami, Șemdec, Tavruntebit, Tagualotet, Schastum, Reptan, Iertat. Reclamă შემდეგ poziția ისე ვეთერში ადავსაუბრობთ უმაღლესი საბჭოს ერთპარტიულად დაკომპლექტების თემაზე. Რას უნდა ელოდოს ხალხი მარტო დარჩენილი პარტიისგან და როგორ განვითარდება მოვლენები სამომავლოდ ჩემს კითხვებს ქართული ოცნებიდან დავით ბაციკაძე და ვლადიმერ მგალობლიშვილი უპასუხებენ. ვიდრე მსჯელობას დავიწყებთ, ნახოთ რეპორტაჟი. საინტერესოა რა სახის ინიციატივები ექნებათ დეპუტატებს მეხუთე მოწვევის უმაღლეს საბჭოში. Gheorghe Manuelidze აჭარის წარმომადგენლობით ორგანოში მეორედ მოხვდა. Ტრადიციას ამჯერადაც არ ხალათობს. Ტელეკამერებისა და ჟურნალისტების კითხვებს გაურბის. Ჩრდილში მყოფი დეპუტატი აქტიურობით არც წინამოწევის უმაღლესი საბჭოს სხდომებზე გამოირჩეოდა. Მხოლოდ რამდენიმე ინიციატივის თანაავტორია. Arts dresicis rasca a ketevs momdevno 4 წლის განმავლობაში. Tumca, ცნობილია რომ dumare deputats, მართველმა პარტიამ ფრაქცია ქართული ოცნების ხელმძღვანელის პოსტი უკვე ანდო. Baton Gheorghe, ერთი წუთი შეგიძლიათ რომ გაჩერდეთ და მიპასუხოთ რამდენიმე კითხვაზე? Baton Gheorghe, ერთი წუთი მჭირდება იმისთვის რომ ერთი კითხვა დაგეს. Შეგიძლიათ გაჩერდეთ და მიპასუხოთ? Merevi sau brod inițiativele de damtau de savirci o tăcăli umaglesi sau ce comitete bii. Inițiativele de sau bari nădrevat mierchnia ert partiuli umaglesi sau ce oski de vert deputați David Tedorace Kvarts unepsrom să canam de bloc inadede bii auzile blatekneba. Tumca rasahis amet abzet ta concrete baga ucirda. Inițiativele de merevi sau brod ce ravirci o tumaglesi sau ce stavci domare moabgile comitete. Este procedură pscavului tu vreau ce îmi interesează cu ei inițiativa rasi. Am ieșit de Visaubrod inițiativele. Salam, beuri inițiativa Gwekneba, Shaud Gebit, Mushaubaza, Tawad Nahal.
Beur inițiativa sa anonseps umaglesi sapcios, mehute moțoevis deputati, Irakli Ceișvili, da colege bisem scavsat, concretica serii deba. Ce mi-u pleu moțoile bisem snoba sa armom hutara, dar azi la inițiativa zi... Dacă mi-i knebi deputati, dar tu gipi creat la sahiz inițiativa. Rod sau i knebi, gu e kneba auțile blad inițiativa, dar girecalt gașu kem tu gu e kneba tsurvel. Mi-am pide de trag. Acari წარმომადგენლობით organoși ახალბედა დეპუტატია მარინე გუიანიძე, მისთვის განკუთვნილი სავარძელი სხდომის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე მოირგო. Იგი საბიუჯეტო და ეკონომიკურ საკითხთა კომიტეტს უხელმძღვანელებს. Როგორც თავად ამბობს, ინიციატივებს მას შემდეგ გაახმოვანებს, როდესაც გუნდთან ერთად ყველაფერს დაალაგებს. Ar fi picriat, dhemde, ai umagle saptashi modihart, ratipes inițiativa geknebat amțelebis განმავლობაში. Concretul inițiativei scamocopa, așa că zătru melții knebat cu însmeri inițiativei. Aghi Hseni, trode să ce văd găbit sa mușau ăsta, David Zgăft, mușau ăsta, oela pers. Da, va la găbit, David Zgăft, sa mușau proceseps, ca gaci nu optau și le blat, oela inițiativa este calul. Sakanum devlo organoși sakmianoba mistvis siahles arțar modgens, parlamentidan umahle sapcio și gadmo inațula, da kenderul sapcio suhem zvoanelebs, cer aricis razga aketeps kalebistuis, Pati Halvaș, colegebis mskavsat, concretul inițiativebis dasaheleba gaucirda. Tavelodebi, rasahis inițiativebis amovada, aptura chavertebi matkan Halvaši. Ara gamoricului de sagutare inițiativa ce fondez. Kven ratipis inițiativa gek? Nu, e prea sarșe mi liam sa ubarda. Șemdek prosa gavit snobi, rasahis canonul zevi mușertele. Ne pa șemdek și mă gafsene. Inițiativebis dasahelebisat categoriul iahmucita, ert partiului umahlesi sapcios deputati David Pacikadze. Განათლების კომიტეტის თავმჯდომარემ გვითხრა, რომ ახალ ამბავს წინასწარ არ მოგვცემს. Როცა მექნება ინიციატივა, უშუალოდ მაშინ მოგახსენებ. მაგალითად, ერთ-ერთი თუ შეგიძლია თო გახსენებ, მაშინ როცა მექნება. ეხა არ შეგიძლია თო დაგვისახა. ნიუსია და რატომ მოგცე წინასწარ ნიუსი და ახლა და ნიუსი. პრობლემა რა შემდგომ მდგომარეობს, რა. ნიუსი არ გავაფუჭებ ნიუსს. Აუცილებლად გავაკეთებ, მექნება კიდევ ერთი ნიუსი. ხელოჩაურში მიწის რეგისტრაციის პროცედურების გამარტივების პირობას დებს ნადიმ ვარშანიძე. თუმცა რა ფორმით გამოიხატება მისი თანამონაწილეობა პროცესში და რა სახის ინიციატივა ექნება ამ კუთხით, ვარშანიძე ჯერ ვერ ამბობს. Მიწის რეფორმის საკითხზე მექნება ძირითადი აქცენტი ეკეთებული რა. Რა შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენ ადგილობრივებისთვის მიწის რეფორმის კუთხით? მოგიხსენებათ, რომ ეს პროცესი დაძრულია ფაქტიურად. Da, გვექნება ალბათ კონსულტაციებს გავივლით და აღნიშნულ საკითხს მე ვფიქრობ მივიყვანთ ბოლომდე რა. Მე პირადად მაინტერესებს თქვენი კონკრეტული ინიციატივა რა შემდგომარეობს? Და კონკრეტულად ალბათ კომიტეტები ჩამოყალიბდება და კონკრეტულ პასუხს გაგცემთ შემდეგ რა. Მაღამთიანი აჭარის მაჟორიტარი კი ჯერ უმაღლესი საბჭოს მუშაობის სპეციფიკის გაცნობას გეგმავს, არის შემდეგაც როგორც თავად ამბობს კონკრეტული ინიციატივები ექნება. თვითმართველობებში, მოსახლეობაში, სოფლებში არის ძალიან ბევრი გამოწვევები ადამიანებზე მორგებული, რომელიც ინიციატორებს ვიქნებით აუცილებლად და ამ ყველაფერზე გექნებათ პასუხი იმ დროს, როცა გექნება ეს ინიციატივა. Თქვენ პირადად რა გექნებათ კონკრეტული ერთი რომ არ განმას ზოგადოდ კონკრეტულად ერთი რა გექნებათ? ყველა მიმართულებით გექნება ინიციატივები ყველა ამ საჭიროებაზე, რომელიც დგას დღევანდელ რეალობაში ჩვენი მოსახლეობის წინაშე. Ну дава კონკრეტულად ბატონ ფიდორ გექნება ინიციატივები აუცილებლად გაცვლინებთ თქვენ. თქვენ რა გექნებათ პირადად ეს? გეცოდინებათ აუცილებლად გექნება ბევრი ინიციატივა. თქვენ რა გექნებათ ბატონ? ბევრი ინიციატივები გექნება და გეცოდინებათ თქვენ. Წინამოწვევის უმაღლესი საბჭოს ინიციატივებით გამორჩეული ერთ-ერთი დეპუტატი გრანტების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების განხორციელებას აპირებს, რაც ვლადიმერ მგალობლიშვილის თქმით აჭარაში ერთ-ერთ ორგანიზაციას საქმიანობას გაუადვილებს. შემოვალ ამ ინიციატივით უმაღლეს საბჭოში და შემდეგ ჯერა და დარწმუნებული ვარ უმაღლეს საბჭომაც ხარს დაუჭერს და გავიტან საქართველოს პარლამენტში. რას გულისხმობს ეს ინიციატივა უფრო კონკრეტულად? ეხლა დეტალურად არ მინდა ამაზე ვისაუბრო, რადგან სამუშაო შეხვედრები უნდა შედგეს. მე გეუბნებით, რომ ინიციატივის მიხედვით გრანტების შესახებ უნდა შევიდეს კანონში ცვლილება და აჭარაში არსებულ ერთ-ერთ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს უნდა მიენიჭოს გრანტის გაცემის უფლება. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ თავარ მიღწევად იმას ჩათვლის, თუ მომდევნო 4 წლის განმავლობაში მისი ინიციატივა კოლეგების მხრიდან მხარდაჭერილი იქნება. ცოტნიანანიძე სასამართლოში პატიმრისა და ადვოკატის შეხვედრისთვის ოთახის გამოყოფის აუცილებლობას ხედავს. დეპუტატი ამბობს, რომ ამით მხარეებს შორის შეჯიბრობითობის პრინციპი გაიზრდება. რაც შეეხება სასამართლო შენობაში,
პატიმრისა და ადვოკატის შეხვედრას, ეს ბუნებრივია არამ მხოლოდ იმ კლასიკური გაგების შეჯიბრობითობის პრინციპის გაძლიერების მომდინარეობს, ასევე თქვენ იცით რომ ძირითადად ჩვენს რეგიონში ვისაც აქვს პატიმრობა შეფარდებული, ეს იქნება აკვეთი ღონისძიების სახით განთავსებულია რეგიონის ფარგლებს გარეთ, ძირითადად ეს არის ქუთაისის ნომერ მეორე დაწესებულება და ცხადია ოჯახებისთვისაც, პატიმართა ოჯახებისთვისაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი როგორც დროის, ასევე მანძილის თვალსაზრისით. Რთულია იმის პროგნოზი, რამდენად ეფექტიანი იქნება ერთპარტიული უმაღლესი საბჭოს საქმიანობა, თუმცა ცხადია კრიტიკისგან დაცლილ წარმომადგენლობით ორგანოში ერთი პარტიის 14 წევრს მუშაობა კომფორტის ზონაში მოუწევთ. აბრუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად ვლადიმერ მგალობლიშვილი, დავით ბაციკაძე, მადლობა ბატონებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი დავით, გვერთვება მაცნეს სტუდიიდან. მოდით თქვენით დავიწყოთ. ბატონ დავით, დღეს ჰქონდათ უჩვეულო სამუშაო გარემო, პირველად იყო პრეცედენტული შემთხვევა, როცა უმრავლესობა იყო სხდომათა დარბაში მარტო. ამ პროცესს თქვენ როგორ შეაფასებთ, რა შეგიძლიათ თქვათ თავდაპირველად და შემდეგ უკვე სხვა კითხვებიც მექნება თქვენთან? Mă gândesc, cum este tare magurebeos. Atunci când am dat ucioul de care mă iau, mă gram. Simar legit hrat, pasete scnarim și de umarle sabciu axos aceras, se sigur este asruațels, poate să națiunea mă zroba stravda opoziția, mă gram să ne-am dus și arapeliți. Arabitarii protestează că mă tot tarobi sau jumătate scrie da ucine sfari. Acum am întâlnit pe mesmis rom. Adi, obat un David, tu ase hteboda mașin, arsus tu vihse ne pteh lăciun. Mă au car genul bazar, că sau mă pactis constatația mă ochtene, tu sătui nașe ne vit, Gerard Copila, mă pactis constatația mă ochtene, tu vreau să vedea. Ho, mogle, esara, esara, mă erau, așa, ca să fac, ca vigor, tu ești ghitva, esara, ce e problema, picrop, deci aris, nasomă zrobis problema, იმ გუნდის, ვინც უარი თქვა იმ მათადებსაც, ვიაზეც მას ნდობა გამოუცხა და ამომრჩეველმა. Და მე ნუ მომთხოთ პასუხს იმასთან დაკავშირებით, რაზეც პასუხისგებელი არის სხვა პოლიტიკური ორგანიზაცია და არ ვართ ამაში პასუხისგებელი ჩვენ. იმიტომ რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, ვინც კი აკვირდებოდა არჩევნებს, ყველა ის სტრუქტურა, რომელიც ჩვენ აქტიურად გვეხმარება დემოკრატიის განვითარებაში, ევროსაბჭო, ეს ევროპარლამენტია, ჩვენი პარტნიორი ქვეყნები, ევროკავშირის წევრი ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, რა ვიცი, ყველა მთელი დემოკრატიული სამყარო ამბობს, რომ ეს არჩევნები იყო კონკურენტუნარიანი და ყველა მოუწოდებს ნაციონალურ მოძრაობას, რომ შევიდნენ პარლამენტში და უმაღლეს საბჭოში. ის კი არა მათი მოძმე პარტია, ასე ვთქვათ, EPP პარტიის ყველაზე ჩვენი ყველაზე ცნობილი კრიტიკოსები კი, როგორც კუბილუსია, ისინიც კი მოუწოდებს ნაციონალურ მოძრაობას, რომ ისინი შევიდნენ პარლამენტში და შემოვიდნენ აჯერის უმაღლეს საბჭოში და თავისი ფუნქციები აღასრულონდა. ისინი არ ასრულებენ თავის ფუნქციებს და ამაზე პასუხს ჩვენ მოგვთხოვთ. ამაზე პასუხი და ძალიან ცუდად იქცევით ჩემი ძალა. ისინი რომ დღეს ხდომაზე არ იმყოფებოდნენ, თქვენ გაკისრებთ ზუსტადაც პასუხისმგებლობა? მე გაგეცით ამაზე უკვე პასუხი, რომ მთელი მსოფლიო ამბობს, რომ ამაში ჩვენი პასუხისმგებლობა არაა. ეს არის მათი პასუხისმგებლობა, კიდევ ერთხელ გეუბნებით, მათ გადაწყვიტეს ასე. მთელი სოფლიო ეუბნება ოპოზიციას, რომ არჩევნები არ გაყალბებულა. მთელი სოფლიო ეუბნება, რომ შედით პარლამენტში და იმუშავეთ, მაგრამ მათ ამის არ ესმით და არ უნდა და ამიტომ გეუბნებით. ამაზე პასუხისმგებლობას ძალიან ცუდად იქცევით ამ შემთხვევაში. ისე კრიტიკის იმას გეუბნებით, რომ ტელევიზიებიც რომ ცდილობთ იმ ჩარჩოს წაიყოთ, რომ ჩვენ ვართ დამნაშავე იმაში, რაც არაფერი არ დაგვიშავებია. ეს კიდევ ერთხელ ამბობ, თავიდან ბოლომდე არის ნაციონალური მოძრაობის ბრალი და მე არ მომისმენია, რომ თქვენ აქ კრიტიკულად და ძალიან ისე რამდენჯერმე მე როგორც დამისვით შეკითხვა, რომ რამდენჯერმე დაგესვათ ნაციონალური მოძრაობისთვის შეკითხვა, რომ რატო არ შედიხართ და რატო ასრულებთ პირდაპირ მოვალეობას თქვენ. თქვენამდე წკითხეთ, ბუნებრივია ოპოზიციის წარმო. იმდენჯერ არა იმ გუნდს, ვინც ამას არ ასრულებს თავის მოვალეობას. ქართულ გუნდს წარმოდგენ ბატონ დავით და გაცილებით მეტი პასუხი. მე რა ვქნა, მე ჩემ მოვალეობას ასრულებ, კიდევ ერთხელ გეუბნები, მე შევედი, ვიმუშავებ ის ადამიანს, ის ეს მოდარ შემოდი. ოპოზიცია ცდილობს, რომ იმ შემთხვევაში თუ შევიდნენ ისინი უმაღლეს საბჭოში, ეს იმას ნიშნავს, რომ გაყალბებული არჩევნების აღიარება იქნებოდა მათი მხრიდან. მე გაგეცდა მას და გავშვებს კიდევ. არავინ ჩვენი პარტნიორი ქვეყნებიდან არ მოსარჩენო გაყალბდა. ეუთეოდირი ევროსაბჭო საპარლამენტო ორგანოები, ის კი არა მათთან ალიანსში შემჩნეული არასამთავრობო ორგანიზაციებიც კი ვერ ამბობენ რომ არჩევნები გაყალბდა.
Agar da vizionez sau bar, cum ați arătat și de bine. Ibiți și de da. Da, mașinile belgare moșii, cu care încet scris procese, pirveli. Rașii că moi xade vă da mașinile belgare moșii. Mă vei da gata, mă vei da rodesa, ce ni activiste bi care tisne, ce ni activiste bi. Da, marti, am tema zec mi da, mogle te ca accept pasuhi. Is da, hloi bi da, ti tut hutmeti, activiste, ja, șeful zoga naklebi, zoga meti, romle bi care idnien, da, ta vi stau da, agri stau da, nima da mi je. Vi stau da, arde carte, sakši, hloi, n-am copii, da, da, uda sture, stru, n-am dula tarie. Mi este, americele m-am stavles, ai rais lecție, zic, caseta, mă, bogina, tu gine ca ce nept, VHS caseta, mă, romle, jerki, da, ta scrasa, tu mă, da, tu mă, da, tu mă, Rogor Moyukwanu Ardakaris, Ros, Romelis, Aricioni, am omčeveli, amași, araperi, ca un dar voi, arari. Da, zecola, damas, arico, aminimitor, rogor, discuție, tweeton, arvice, ce nas, odam zalian, ca tu cita, memeori, turis, dros, kider, stelovara, cu nota, turme, cit, jerki de varcene, mi-mi din aurus period, cirom, ramdeni, mi-mi biuletini, matgamouta, ne suga seba, da, zec, arcele, mi-mi gagate, da, da, trebuie să rome, meri, stanam, șomeli, varda, mai zule, s-o mi-mi sulga, da, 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 Enchis scrișe de gebi, ger enchis cazare, o dar ce ne dau cu aset, biuletine, smiore tu și au cele de un casa gebi, a avut. Cum s-a esimit o axna, șem de cu care am temis inițiator maxna rom, esimit om ga, că este rom, dai da store bine, tu smenda tu ara susi, marta, sinem dule șem de cu care am mocina, vidrez casa gero de boda, cartul ăsta nevesti, iar tertman lider, ma briefing, se schi sa hel goare pe axna. Cargit, paton David, tagi brunde, betram de nimeni soci, paton Vladimir, cu ingenați mai intercept, șepa seba, martele adresit, zahte troma, cer sunt maglăsi săpțo, arări cert partiuli, ce în cine blocșiv cu cauda, caerte nebuli opozițista, maciori, stațiile moțiilor certeți lideri, kia apulăze romel măsit cu arom, cu iuridul adat stai trebuie n-am procedură pstă, nu cam oițu evin mandate pstă, cert partiuli icneba, u maglăsi săpțo, marto icnebit, sa ca num de blo organoși, tcuen iazrit este democratiul proces evze, rogura i sa heba, roța icnebit, sa ca num de blo organoși, marto, ar icneba, titmis ca în scoabuli azri. Sa cum și dobi, smog salmebit, Modit cu atestat. Dres, umaglei sapcio, aris, tahlobit tot partiul. Ari cartul iotsneba, naționalul modzrauba, emsahure sa cartul, republicul partiul. Dres, guax, tot partiul, umaglei sapcio. Da, roca, gahte, vert partiul, mașinii sau brotrom, aris, vert partiul. Am tutas, merogorci, juridiul comitet, stau și domare, suli pasuhiske blobit, că e ubnebito, dres, cartul, umaglei sapcio, ari tot partiul. Roța e cineva ert partiul, vi s-au obrot rom, mașina are. Ce se zice document ce are, sasia asta, holitom, sas, hotomata darbași, martoni, avit. Mi-e mesmis, magram, hotomata darbași, ce un boloi, cu situat smartoni, avit. Tu gahsot, nu i sin boicot, i srăjim și eu, dih, el dat na hevari, colega, mașina, mașina. Aserom, roțe sas, gahte, ert partiul, mașina 4, mare ert partiul. Am tutas, umagle sapcioare, ot partiul. Ai cactul care se ucan starom, șem, ulen, opoziționarii partii, veți arma marginale pe. Ale șem, ca la șem, dres naționalul Modzraubas, da, hloebit, sameti saati șemdek, anu, tris pirueli saati șemdek, upe șezlo, da, e cerat, gans hadebe, upe omosile, bișeț, uite, azi, tumca, scausi gans hadebe, trameti saati, scausi gans hadebe, trameti saati, monacemi, tu magli sa pcioș, șem, suliare. Tu apireben, kibatonu. Mega mi hardeba, tu nac mozra obar, și mă omagle sa pcioși, gut spela drugi tvat. Tu ai nezit raselo deba, opoziția, tu ai nera vara u debi gaut. Marti, tu ai nerebena. Opoziție, opoziție, dres teli opoziție, od 80% e sali nac mozra oba, dres bagat mai recert pe partnerma organizației, am tkva, blok și vince dis, nac mozra oba, igeps, gadați cu atile baza, și am dek, ci un darcen partnere, subolot, cu un eba, gadați cu atile bise, sa hepu, i care didi are uloba, Partii stau și domarem, vașa zim datovat, gresnați mozra oba, da, pirda pir, am istcuaro, es, gresnați mozra oba, em sahureba, se tcuat, antidasaulur, mizneps, didi areuloba, didi asta scoada scoaba, ciueni informații, nați mozra oba și ari uamravi, adamiani, visa tunda, sacartolos, parlament și șesula, aceara și samțuharos, cu am domare oba, emitom, acvințari, gresnați mozra oba, siași, nați mozra oba, evrebi, Irdapir, angarișul de bulebiarian, Levan Marșalomidze, sunt de samțoharot, mat,
ara aukt sagi azris gamotkmisa da polemikis gamartvis shesazdebloba samtsukharot ase rom rasats batoni levan varshalomidze matetqvit isini amas sheasrulebeli magra tbilisi is ertiani pozitsia rom tbilisi chveni informatsiit ჩვენ ინფორმაციით თბილისში არის სხვა ვითარება და დღეს გამოჩნდა ესო პარტიის თავმჯდომარე წავიდა პარტიიდან. გასაგებია, იმ შემთხვევაში თუ უკვე ოფიციალური სახე მიეცემათ მანდატებზე უარს იტყვიან, იქნებით მარტო უმაღლეს საბჭოში. ერთპარტიული მართველობა რა შედეგს მისცემს რეგიონს? Არ იქნება ეს დამაზიანებელი? მოდით ამოვიდეთ იქედან. დღეს რა ვითარება? Tu albatobis teorii tu ușurăt, cum și s-a zlebeliat, aia vinar gauides, da, aia și mauides, tu ze tu mit, gamitom, mesa tu oze, gervervi sau breb, dat gheses momentiv, nahot, vin gava, vin și maua, argame ulicho, ce leba, aia și mauides. Oficialul dastor se vede, bit, bit. Rat pa unde, ce am tu, am șantrova și rogorț, deputat istui, da, ucui rogorț. Sa procedură da iurdel comitetul sta vorba mare pis. Tavari are șemovides document. Am realobit cine. Ar vici, nahot, nahot. Ertpartiuli martveloba ra shedegze. Ar vici, gerjerobit arali ertpartiuli martveloba. Ar gipikriat tken amaze. Ara, amaze bevri mepikria, magra sva rames vambob. Uqurat procedura rogoria, rodesat chemova chventan ganzxadeba. Ჩვენი კომიტეტი ამ განცხადების განხილვას იწყებს არაუადრეს მერვე დღისა. 7 დღის განმავლობაში მათ აქვთ განცხადების უკან გახმობის უფლება და ასე რომ ეს საკითხი არ წყდება ერთ დღეში. Მინიმუმ ეს არის 15 დღიანი სადღაც საშუალო პროცედურა, მაგრამ ჯერ განცხადებას კი არ არის შემოსული. გასაგებია ბატონ ვლადიმერ, გავიგეთ, ეს ვიცით და პროცედურები დროს მოითხოვს. Ვერ მოგახსენებთ რა იქნება, არ ვიცი. არ ვიცი და იურიდიულადაც დაგესწორდება რომ აი ამ საკითხზე ვისაუბროთ, თუ დადასტურდება, ხო? აი ეს ან თქვენ გაქვთ კიდევ იმის მოლოდინი, რომ ვიღაცა ბოლო წუთს შეიცვლის აზრს. მაგალითად, ძველ სპარტაში იყო ესეთი არის მაგალითად გაერთიანებული ოპოზიციის კვოტით ირაკლი ჩავლეიშვილი, მაგალითად დღეს კონტაქტზე აღარ არის ჟურნალისტების კითხვებსაც არ პასუხობს და არ ვიცით მისი დაზუსტებული პასუხი. Თქვენ ამიტომ გაქვთ ეს ვარაუდი, რომ შესაძლოა ირაკლი ჩავლეიშვილი შემოვიდეს უმაღლეს საბჭოში? Ara, Irakli Chavleshvilitan dakavshirebit verapers ver moaxsenut, magram aravin mozdraobis tsevrebi mkaravin ara arapireben. Tiakh, aravin arushvebda gushi ro Grigol Vashadze datoebda natsmozdraobas, kho? Tumtsa dges Grigol Vashadze datoba natsmozdraoba, anu rats gushin daushvebeli iqo dgesis mokhta. Davelodot acharashis. Manda khona ganskhoebuli mozdzreba Grigol Vashadze. Khonda, shesazlevobelia, magram deklarirebulat araperi ar gamshgavnebul. Amiton davelodot ra ikneba, rogor ikneba, nu gausret movlineps am droistvis umaghlei sabcho. Arari აქვთ ისეთი თო თითქოს რაღაც იცით. არ არის ერთპარტიული. ამიტომ ელოდებით. Არა, მე ერთი რამ ვიცი, რომ ნაც მოძრაობაში არის დიდი არეულობა, დიდი განხეთქილება თბილისში და თუ თბილისში სხვანაირად წარიმართება პროცესები, ის თავის ეხოს პოვებს ბათუმშიც აუცილებლად. და დაველოდო ჯერ თბილისში როგორ გამიწევა. მე ვფიქრობ, ნაც მოძრაობის მე არ ვიცი. მე ვუშვებ, რომ არის შესაძლებლობა ნაც მოძრაობის რამოდენიმე წევრი შევიდეს საქართველოს პარლამენტში და მე ვნახოთ ჯაჭვ ურად ეს როგორი მოქმედებს აჭარაში მიმდინარე პროცესებს. Და იმ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა გამოიყოფა რამდენიმე წევრი თქვენი მოსაზრებით პარტიას და შემოვა უმაღლეს საბჭოში. ესეც ფორმალური ოპოზიცია არ იქნება მაშინ უმაღლეს საბჭოში? Თუ ნაციონალური მოძრაობა მიიჩნევს, რომ ის ფორმალურია, მაშინ ფორმალური იქნება. Თუ მიიჩნევს, რომ ნამდვილი ოპოზიცია, მაშინ არ იქნება ფორმალური. გასაგებია. აი ბატონ დავით, თქვენ მინდა გკითხოთ, ახსენეთ ბოლო პერიოდში ბოიკოტის რეჟიმში რახან იყო ნაციონალური მოძრაობა, გადაწყვეტილებები გიწევდათ ერთპიროვნულად მიგეღოთ და სხდომაზე იყავით მარტონი. იმ პერიოდის გამოცდილებამ თქვენ რა მოგცათ, როცა იყავით მარტო? ხო, უკვე აი ცდელობა თქვენის ჟურნალისტებისა და ჩემთან სამწუხაროდ, რა ვქნა, მე ასე ვფიქრობ, რომ არასწორად მსჯელობთ ნარატივს მიყვებით ნაც მოძრაობის და რატო ავხსნი? Რატომ გამიგეთ? ჩემი ასს ვამბობ, ჩემას. Ну გამომედავები ახლა, ჩემს ასს ვამბობ მეთქი და ახლა ჩემი აზრის გამო რომ მეჭუბები ახლა თავში შევიდეთ. სასურველია რომ დავაკონკრეტოთ, მე მეუბნებით ბატონო, თუ არის თუ მე ვგულისხმობ იმას რომ როდესაც მეუბნებით რომ ერთპარტიული. ერთპარტიული რა? ჩვენ ვართ 14 კაცი. არჩეული 14 კაცი უმრავლესობა და უმრავლესობა წვიდა ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა აღებული ამ რეგიონის მართვაზე, ქვეყნის მართვაზე. Რა თქმა უნდა ჩვენ გამივიღებთ გადაწყვეტილებას ასე მოიქცეთ თუ ისე. საქართველოს მოქალაქეები წვიდავენ და აძლევენ შემდეგ ხმას, ასეთი გადაწყვეტილებები რასაც ვაგზელებ, ზუსტად იმაზე ქცევდა და თუ მომისმენთ, მიხვდებით, რასაც საუბრობ. Იმ წელიწად ნახევარი, რომელიც ბოიკოტის რეჟიმში იყვნენ ნაციონალური მოძრაობა და არ შემოდიოდა, ჩვენ ვღებულობდით
Rodesa, ce modi odin, mașina, ce ne trimite pe un rod rebulodit, rebulodit, tot cum ai zis, ai avut mașina, nu vreau să spun, sametikați rebulodit, sametikați rebulodit, care ați spus, ai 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 senatul umbralesobași, iz rebulovs, canonerstă, democrate, iz umbralesobași, iz umbralesobași, iz rebulovs, iz umbralesobași, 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 iz Americii senatii, Canadis parlamentii tu scuagan, își cine rebulos, vii să pasuș găbu bag, da vii starobas, acum blegdeș, își rebulos, pasuș acu ia, da își rebulos, în canonul, gâg, în canonul, mi s-a dat sumbrul de soba, ce ule buri ani bani, așa, amazem bătăvarom, își cite atum, ar, rătșa runda gava câte tu, argi, da mă picul, zâlim beu caracșu, văgede, nați am zdrobit sora, tu ai xatcui meu nebitor, tu ai nor, hați gan arșiam bodi sora, nați tami jeret, es halchi. În categorie, scălchi arom, ești surul iacu, s-a hrtut măcutet, magra, ver măcutet, magra, ești surul, magra, surul iacu, vikne mada. Când ați spus, asta da, madiga arceovani, ești surul, arce modian. Când ești surul, am regionis, mosafliu, mad, doba gama uchada. Telim sopliu, am bobstrom, arceovani, biarga, ca albi, bobstrom, mad, arace, da, da. Me, nu, tot, pasul, si maze, da. Zania, samcu haru arom, vikne mit marto. Da, samcu haru ari, zara, imitom rom. Me, cuia, zalea de digulim scade, ma nați măzdrova. Samțu Haru aris, im contextul rom, mat, isini, pati și arsemen, cu eclis mă sahle obas. Mat sau i-am muncit, sau cu te-am muncit, sau arsemen, pati și da. Amaze, mem, tho, pasu, psaha, raube dure bar, uite, da, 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 Aceari sumahle, sapcioși, gadați pe telebras, mihep, tertmedi, deputatii, visați goleba. Și eu am și tot ce medicul, tot ce medicul. Atunci când am odat tot ce medicul, gadați pe telebras, asta e gunci, etat, gadați pe telebras, mihep. E tot ce nasul picrot. Am gadați pe telebras, mihep, gamo, orietas, te cusmeci smucza, aceari sumahle, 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 ase, moieți-o neba, ase, tot cum ai chimit mirebuli, când ați scotit lebebi, s-a cadrul s-a mosat leobas, dar ipi credeți frum, s-a dat vicsem, ide mocsem, s-a zoriată s-a dat și ana ar mocsem, tu mocsem, dar harda ce dacă crema de ise umbrale soba, goleba, ise umbrale soba mirebs, ase, hteba, cola democrație. Domnul David, mie că e chit hebit, imas, democrațiul procese uar copitat ara isa heba, roța canshoe buli azrina klebatic neba, s-a canon de plu organul. Ești ce mi problema, ara amet, că e de vreo, e rautkna, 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 Vermoiul a fost, Zalian, Sudia, Sudia, Medvedev, Irvelik și Sudia, Mizgamu, Aro Medkiro, Tavisi, Amon, Čelos Arcens, Patis, Medkiro, Zalian, Sudia, Smetmara, Tuar, Šemodian, Patika, dați pe tileba, Zalian, Sudia, dați pe tileba, Roca, Rahaca, Pasus Gelovas, Irvel, da, Pasus Gelovas, Gaurbihar, Sudia, Kasar, Jeramagram, tu e nisem Mikhail Tmetki, context, nisem Digau, Arceuli. Nați mă zdrobă să tu nu-mi am zgheu nebi, ise s-o am, ce gitu as, ce mi s-a, mi a s-o hedau, ce mi a s-o hedau, mi a s-o hedau, rom, ise mi a s-o hedau, ce mi a dana șau, ac, ce mi a dana șau, iară periara, ac, ce mi a dana șau, suha, iară periara, ac, pasuhi, motrovet, național mă zdrobă, vinț, mi s-o hedau, ca să gebi, național mă zdrobă, să iertă mă lider, mă ghia bulă zemganeț, ca dar om, inițiative pe protest, armova clept, care dan, cuci dan. Ra molodini gaut tkuen garidan ra shezlebs regionis sakanomdeblo tskhovrebashi opozitsia garidan shignit rom kondat iniciativebi uazro da ikseodnen destruktsiula da qvirodnen an boikots rezhimshi iqo mashi ra moaktines chvenze gavlina rame da shegvaslevi es is kursi rakursi das miudiodit ani chvenze iniciativebs ar konda shignidan mkhardechera konda ramdenime iniciativa matchoris pandemiis pirobebshi da ver miviget mkhardechera da arts ki mogvisminen printsipshi ro amoda modit ra ჩავრთოთ მათი როგორ იქცეოდნენ ისინი პანდემია როცა დაიწყო ამბობდნენ რომ რას ხურა და ატო ხურავდა აბა გავხსნა და როგორ იქცევიან პანდემიის პირობებში ეს ხალხი ძალიან კარგად დავინახეთ ძალიან კარგად დავინახეთ და ძალიან სამწუხაროა რომ ზოგს ზოგიერთს იმდენად უპასუხისგებლოა როცა ოჯახის წევრი ეღუბება ნაციონალური მოძრაობის წევრებს გული როცა ოჯახის წევრი ეღუბება კოვიდისგან და მაინც ათასობით ადამიანს შეკრებს იმის გამო რომ გართულებულ სიტუაციაში ამ ადამიანებთან მორალზე საუბარი და საერთოდ კოვიდთან დაკავშირებით საუბარზე არ შევალ პოლემიკაში, იმიტომ რომ არ არის სწორი. ეს ადამიანები პასუხისგებელი არიან ზუსტად იმ კოვიდ სიტუაციაზე ამ რეგიონში, გავრცელებაზე, მაგ საუბარი, გავრცელებაზე, ვინც
ყველა ზრთულ პერიოდში ათასობით ადამიანს მიტინგებზე ხედავდა. მართველი გუნდიც კრებდა ბატონ დავით წინასაარჩევნო პერიოდში. ჩვენ მაგალითად რეპორტაჟები გქონდა მაჟორიტარული. ათასობით ადამიანი გინახია თქვენ შეკრებილი პირბადის გარეშე. შეგიძლიათ რომ მომისმინოთ მათ შორის ჩვენ გქონდა რეპორტაჟები მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატები როგორ ეხუტებოდნენ მოსახლეობას პირბადის გარეშე სოციალურ დისტანციასაც არიცავდნენ თუმცა ეს დღეს სადავო საკითხი და სასაუბრო თემა არ არის. ბატონ ვლადიმერთან მექნება შემდეგი. ჩვენ მეუბნებით ერთეულ სიტუაციებს და მეგეთაუბრებით ათასობით არა ერთეულ პერიოდში ჩვენ და კარგი არის არავინ არის ამ სოციალურ დისტანციასთან მაგრამ პირბადის როდესაც ათასობით ერთმანეთს ჩვენ ამაზეც ჰქონდა ბუნებრივია გაერთიანებული ოპოზიციის შეხვედრაზეც და ბუნებრივია ჩვენც ჰქონდა რეპორტაჟი ამ თემაზე მაშინაც გამოითქვა კრიტიკა ამ კუთხით და თქვენგან ვერ მივიღეთ ბუნებრივია შენიშვნას ბატონ ვლადიმერ დღეს უმაღლეს საბჭოს რა რა შენიშვნა ვერ უნდა მიიღო და რა რა ის რომ ქერაშვაში ხარ საერთოდ არა თქვენ ახსენეთ ქერაშვაში ხარ არა თქვენ ახსენეთ თითქოს ჩვენ ოპოზიციური მიმართულებით კრიტიკულები ვართ და ოპოზიციის ინტერესებს ხვაში კითხვასთან დაკავშირებით გითხარი ეგ ის უკვე ნახატად უგადმოვით ამ პანდემიაზე ამას დიდი ბოდიშის მოხდით ახლა არა არ გაგიტარე სულ არ გაგიტარე მე გითხარი შენ როცა მე საუბრები ერთპარტიულ პარლამენტზე იმასთან დაკავშირებით გაგეცი რომ შენ შეკითხვის ფორმა არის ცოტა მე ვფიქრობ 113 და არ გასაუბრებთ კოვიდთან დაკავშირებით და ნუ დააკავშირებ ამას კოვიდთან სუ სხვა რამეზე გითხარი არა მე გიკარნახე შუაში არა კოვიდი ამ შემთხვევაში მე გიპასუხეთ ის რომ მართველი გუნდის წარმომადგენლებიც არიცავდნენ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს როცა ერთი ადამიანი ერთს ეხუტება ცუდია კოვიდის პერიოდში გეთახმები მაგრამ როცა ათასობით ადამიანს მე არათანაზომად შედარება რისკი ორივე შემთხვევაში არის არა რისკი არის მაგრამ სადაც ათასობით შეიძლება დაიმფიცირდეს ერთი ძალიან დიდი განსხვავება სასაუბრო თემა არ არის ამ გადაცემის ბატონ ვლადიმერ დღეს უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარემ ახსენა იმ შემთხვევაში თუ მართლაც რეალობის წინაშე დავრჩებით და აღმოჩნდებით ერთპარტიული მართველები ისაუბრა არასამთავრობო სექტორის მონაწილეობაზე პროცესში მათ შორის პეტიციის გზით მოსაზრებებს მოვისმენთო ეს ამ კუთხით რა შეგიძლიათ გითხრათ, რა შეიძლება გაკეთდეს და რამდენად შეცვლის არსებული ინიციატივა იმ საკანონმდებლო ცხოვრებას რეგიონში. კი, ნამდვილად მე ვიზიარებ ამ პოზიციას, როდესაც ნაციონალური მოძრაობა არის დღემდე თქვათ უმაღლეს საბჭოში, მათგან არ მოდის კონსტრუქციული თანამშრომლობა, მათგან მოდის ყოველთვის რადიკალიზმი, მაგალითად რეგლამენტის მუდმივი დარღვევა. ყვირილი, ჩხუბი, დესტრუქცია და ამ შემთხვევაში სამოქალაქო სექტორიდან ჩვენ გვაქვს ღია მართველობის საბჭო, იქ სამოქალაქო სექტორიც არის ჩვენთან და მათი ინიციატივები იქნება გაზიარებული ჩვენს მიერ. რომელიმე ინიციატივა მანამდე გახსოვთ თქვენ წინამძღოლს უმაღლეს საბჭოში ხავთ, რაც გაითვალისწინა უმაღლეს საბჭოში. რა თქმა უნდა, ჩვენ ღია მართველობის საბჭოში ქონდა ეხლა თორცდები ოქტომბერში ან სექტემბერში არ მახსოვს შეხვედრა, იქ იყო ინიციატივები კონკრეტული, რომელიც რეგლამენტში არის დღეს ასახული, ასე ვთქვათ, იქ კომიტეტებს თუ გაქვს კომიტეტებს სამოქმედო გეგმას დავამტკიცებს, მაგალითად კომიტეტების საქმიანობაში მოქალაქეების პირდაპირი მონაწილეობის მიღება როგორ ხდება დისტანციურად. არის იქ ეხლა ბევრი საკითხი ამაზე რომ დავიწყოთ, მართლა დრო წავა, არის, მე შეიძლება გამოგიგზავნოთ ეგ და სამოქმედო გეგმას გაჩვენოთ და მთელი სამოქალაქო სექტორი არის ჩვენთან მონაწილეობს. ასე რომ დიდი ამ დანაკლის ჩვენ ამით ნამდვილად შევავსებთ. კარგი, ბოლოს მინდა გითხოთ ინიციატივებთან დაკავშირებით, დღეს რეპორტაჟიც ჰქონდა გადაცემის დასაწყისში. თქვენი კოლეგების უმრავლესობა არ ამბობს რა ტიპის ინიციატივა ექნება, ჯერ არ აანონსებენ. რა კუთხით ჭირდება აჭარას რა ინიციატივები, რა არის ახლა საჭირო პირველ ეტაპზე, რა არის გამოწვევა თქვენი აზრით? დიახ, მე ვფიქრობ ჩვენი აჭარის სახელისუფლებო ორგანოების სამინისტროებს გულისხმობ უფრო ეფექტურად მუშაობისთვის ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც ამას ხელშეუწყობს, ანუ ცენტრალური ხელისუფლება გადმოსცემს აჭარას გარკვეულ უფლებამოსილებს, ან დელეგირებას მოახდენს, აი ეს არის საჭირო. მე პირადად მაქვს ამ წუთას 6-7 ინიციატივა მოფიქრებული და წინაუმაღლეს საბჭოში ჯამში შევძელი 5 ინიციატივა, მაგრამ მქონდა 12 მოფიქრებული, მაგრამ ნუ ეს სამუშაო პროცესია და არის ინიციატივები, რომელზეც ვერ ახერხებ შეთანხმებას და ეს არ არის მარტივი გადასაწყვეტი, როდესაც ცენტრალ მარტივად რო ახსნა, ცენტრალურ ხელისუფლებას უნდა ჩამოართვა უფლებამოსილება და წამოიღო აჭარაში. სამწუხაროდ ამის ტრადიცია არ ქონია,
პირველი შემთხვევა იყო ამ უმაღლეს საბჭოში დაახლოებით 2 წლის წინ, როდესაც მაგალითად დირექტორის მოვალეობის შემსრულებლების დელეგირება წამოვიღეთ. მანამდე დაახლოებით 15 წლის განმავლობაში ცენტრიდან აჭარაში რაიმე უფლებამოსილება არ წამოსულა. ამის ტრადიცია არ არსებობს და მეტნაკლებად ჩვენ ახლა შევეცდებით, რომ ეს სიტუაცია ნამდვილად გამოვასწოროთ. Მართლაც კვალიფიციური უმრავლესობა შემოსული და ზოგს აქვს ინიციატივა, ყველა კოლეგას ახლა პირად საუბარში, მაგრამ გაჟღერებისგან თავს იკავებენ იმის გამო, რომ იცით, რომ ესეთ ინიციატივას ჭირდება საქართველოს მთავრობასთან საკითხის შეთანხმება, იმიტომ მათი თანხმობის გარეშე ეს რეგლამენტში და კანონშია გაწერილი, ვერ ხდება. ამ თანხმობას ჭირდება სამუშაო შეხვედრები, კონსულტაცია და თუ ეს არ აღა გამართული, ახლა წინასწარო ინიციატივებზე ისაუბრო, ნუ რაღაც უარ მოხდეს, შემდეგ გასაგებია გამოდის. Bolos minda kitkhot sva dros sva eterebshi tu gamotkomt imis mzaobas rom opozitsiastan idebatot ametershi am mauzqebelshi. Ki batono tu madgan ikneba კონსტრუქციული დამოკიდებულება და რაიმე სცენებს არ მოაწყობენ პირდაპირ ეთერში. დღესაც გსურდა, თუმცა მოგცემენ ამის შესაძლებლობა. Არა, ვიდებატებ, ერთ შემთხვევაში ვიდებატებ, ოღონდ მოვიდნენ მომზადებულები. მოიტანონ არგუმენტები, მოიტანონ მტკიცებულებები. ეხლა, რასაც ჩემი კოლეგა ეხლა არ არის აქ ბატონი გია საუბრობდა სადღეგრძელოებს, მას ერთი დებატი არა. მოემზადონ არგუმენტი, აი რომ ამბობენ გაყალბდა, მოიტანონ გაყალბების მტკიცებულება, მოიტანონ ვიდეო მასალები, მეც მოვიტან მაგათ, მაგრამ გააფუჭეს არჩევნებს და ესე ვიდებატოთ. მოემზადონ. მომზადებლებთან არ წავალსა. მადლობა ბატონებო გადაცემაში მონაწილეობისთვის, გემშვიდობებით და ნახოთ თქვენი პროგნოზი თუ გამართლება ბატონ დავით და აჭარის უმაღლეს საბჭო იქნება თუ არა. ნახოთ, ჯერ თბილისში რა იქნება და ისე მოხდება შემდეგ ბატონო. ნახოთ ჩვენ ბუნებრივი პროცესებს აქტიურად დავაკვირდებით, გემშვიდობებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Madlobaro rom mirchevt regionis mtavar arghs kveqnis mishnelovani siakhlebis saketkva shegizlet TV 25G-ze romelits mudmivat ganakhlebat rejimshia ertmanets samshabats 10-is nakhivardze shevqdebit.